გამოაცხადენ ხო იყო ბრიფინგი და გამოაცხადენ და ჩემთან რა გინდათ ახლა ეს ადამიანი იყო შემსრულებელი ვის უკავშირებთ თქვენ ვის მე არ უკავშირებ არავის ჯერ გამოიძიებინ ამასაც თქვენი ვარაუდი როგორია არა ვარაუდით არ ვლაპარაკო ვენდოფი და რაც საჭირო იმას აკეთებს პროკურატურა კავშირებს ზურას კვლელებს ამ საქმეს დეტალებს ახლა მაინც იფიქრებ ხო კავშირი არის რა თქვენი პოზიცია როგორია უკავშირებ კი